სტუმართან ერთად დაბრუნდით ძალიან საინტერესო თემაზე უნდა ვისაუბროთ განსაკუთრებით მათთვის ვისაც მუსიკა უყვარს 27 აპრილს ჯაზ სერიის ფარგლებში ივენთ ჰოლში ვიქტორ ბუთენ ბენდის კონცერტი გამართება ის თბილისში ხუთკაციანი ბენდით ჩამოდის ხუთი გრემის მფლობელი მუსიკოსი მსოფლიოში ყველაზე გავლენიან ბასისტად აღიარებული და ჯაზ სერიის ფარგლებში თბილისს უკვე ესტუმნენ ჯონ ლოკი და დანილო პერესი ვიქტორ ბუთენ ბენდის კონცერტი კი ჯაზ სერიის მესამე კონცერტია შესაბამისად და ვინ იქნებოდა დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარი თუ არა ისტენ პრომოუშენის დამფუძნებელი კახა კანდელაკი რომელიც უფრო ვრცლად გვესაუბრება ამ ვარსკვლავური ბენდის და კონცერტის შესახებ და როგორც ყოველთვის ხდება ხოლმე წინა კონცერტზე როდესაც დანილო პერესი უნდა შეხვედრო და მსმენელი ჩვენი სტუმარი იყო და დღესაც რა თქმა უნდა ვისაუბროთ ზოგადად ამ სერიაზე მაშინ და პირველ რიგში მადლობა რომ რა თქმა უნდა ჩვენი სტუმარი იყო მშვიდობისა დიდი მადლობა კიდევ ერთხელ დამპატიჟეთ და დიდი სიამოვნებით მოდივარ ხოლმე ამ გადაცემაში რა ვიცი დაიწყო უკვე სოთ თებერვალში ორი კონცერტი ჩატარდა წარმატებით მე მგონი დამსწრეს საზოგადოება ძალიან კმაყოფილი იყო მათ მოისმინეს განსხვავებული მუსიკა რაც საქართველოში ძალიან იშვიათობა პრინციპში იმიტომ რომ ამ დონის მუსიკოსები თან კლუბურ გარემო სივრცეში ძალიან ცოტა კალათში ჩადიან. დიდ დარბაზებში ხდება ხოლმე. ცოტა ფუნებაა ხო ცოტა. კი არა, იმიტომ რომ ხა ამ დონის მუსიკივე ვიქტორ ბუტენზეც მაგალითად 3-4000-5000 კაციან დარბაზებში სტარდება და რაღაც კალათებში თქვა პარიზში, იქ მილანში და ნიუ-იორკში არის რამოდენიმე ესეთი პრესტიჟული კლუბი და ტოკიოში არის კიდევ იაპონიაში რამოდენიმე კალათში ესეთი ჯაზ კლუბები სადაც ამ დონის მუსიკოსები გამოყავთ და რა ვიცი, ბევრს არ წარმოედგინა, რომ ასეთ რამოდენიმე მეტრში ასეთი ვარსკვლავებს ნახავდა და მოусმენდა და ამიტომ ძალიან კარგად ჩაიარა, დაიჭირა როგორ ამ ჯაზ სერიამ და თავისი კლიენტებიც გაუჩინა და ამიტომ მე მიხარია ის ამბავიც რომ თქვა რაღაც სახელი არ ეცნობათ უკვე. აჰა. რაც ადრე არ იყო ესეთი რამე და იმაზე წინასწარ უკვე ჯაზთან მიდეთ. აი ბატონო, ახლა ხოთეს მაგისე კითხვა მინდოდა, ორი კონცერტი თუ უკვე ჩატარდა, თქვენ ახსენეთ რომ განსხვავებული იქნება ყოველთვის ჩამოყავთ მუსიკოსები, ადრე იყო მუსიკოსები რომლებიც იყვნენ ცნობილები და სახელები ხდებოდა თულში ახლა ჩამოდიან შემსრულებლები რომლებიც ნაკლებად ცნობილები არიან მაგრამ არიან განსხვავებული. აი ეს ვიქტორ ბუტენ ბენდი რითი იქნება განსხვავებული და რა შეესაბამება ქართულ პერესისგან განსხვავებით მას უკვე შეხვდა ქართველი მსმენელი ერთ ორამდე. კი შეხვდა ეს იყო შარშან ბათუმში მოც ის სუ სხვა პროექტით იყო ის არის მაიქსტერნის და ვიქტორ ბუტენის ერთობლივი ბენდი იყო და ის სხვა მუსიკას უკრავდნენ უკვე იქ უფრო მაიქსტერნის სტილის მუსიკა იყო უფრო როკისკენ იყო დახრილი და სხვანაირი შემადგენლობაც იყო. აქ ვიქტორ ბუტენი არის თვითონ ერთ-ერთი როგორც თქვენ ახსენეთ ერთ-ერთი წამყვანი ბას გიტარისტი არის და ყველაზე გავლენიანი მსოფლიოში. ერთადერთი მუსიკოსია რომელიც აღიარეს ესეთ ჯაზ კრიტიკოსებმა საუკეთესოდ ესეთი ჟურნალი არის ბეის მაგაზინ ჟურნალი ბასისტებისთვის და იქ სახელდება ხოლმე ყველაზე მაგარი ბასისტები და ნუ ყველა დასახელებულია იქ მარკუს მილერის სტელინ კლარკეს დიდი სახელებმა ერთადერთი არის ვიქტორ უტენი რომელიც სამჯერ დაასახელეს იმიტომ ეს ერთხელ ერთჯერ მეტი არავინ არ ყოფილა და ვიქტორ უტენი სამჯერ დაასახელებული და ის დიდ მუსიკოსებთან ერთად სტადიონებზეც კი გამოდის როგორც ესეთი როკ ვარსკვლავი არის თქვა დევი მატეუს ბენდი, ბელა ფლეკი, ესეთ დიდი ჯგუფებია და თავარულს ასრულებს ასე თქვა და ესე ამიტომაც დიდი ესეთი დიდი წრე ყავს გულშემატკივრების თბილისშიც აგრეთვე ნუ ბილეთების გაყიდვასაც ეტყობა იმიტომ რომ რაღაც მე მგონი ეს ბილეთები წერტილი ჯიზერო შეხვით 4 ბილეთია სულ დარჩენილი ისეც სანამ დრო გაქვს სანამ დრო შეგიძლია ერთი კვირა და ამიტომ აი ზუსტად ეს ვახსენე თუ რამოდენიმე თვითადრე უკვე ჯავშნიან ეს ალბათ განაპირობა მიუხედავად იმისა რომ ეხლა აბსოლუტურად სხვა პროგრამა იქნება ბათუმში დაემთხვა ძალიან ცუდი ამინდი ხო ამ კონცერტს და აღნიშნეს რომ ამინდის მიუხედავად ბოლომდე ძალიან გაერთვა ხო არა ჩემ და გასაკვირად წვიმაშიც კი ბილეთები იყიდებოდა აი ბოლო მომენტში ვინც მოდის ხო ბათუმში უკვე საშუალება არის ბევრი ხალხი დასწრებოდა და ამიტომ კიდე წვიმაში კიდე იყიდებოდა ბილეთები და მე ადამიანები ვერ ნახე რომ უკან წასულიყო მართალია კონცერტის დროს აღარ იყო წვიმა მაგრამ თავიდან დაიწყო ძალიან ესეთი ძლიერი წვიმა წამოვიდა და კიდევ ამ ჩაიშალა კიდეც ეს კონცერტი, მაგრამ თვითონ დააფასეს ის სმენელი, ვინც დარჩა, იმიტომ რომ ყველასველი იყო აბსოლუტურად და ესეთი კონცერტი მათ кайხანე არ მიუწევთ, იმიტომ თვითონ აღიარეს, რომ ტურში საუკეთესო კონცერტი დაუკრეს ბათუმში და მართლაც ესე იყო.
ევროპის ტურნეს დაემთხვა, ასე ვთქვათ, საქართველოს ვიზიტი, ხო, შემადგენელი ნაწილია. საინტერესოა კიდე რომ უქვეყნებში ჩავლენ საქართველოს გარდა. საქართველოს გარდა არის გერმანია, იტალია, შვეიცარია, სლოვაკეთია, ჩეხეთი და ესეთი. ჩვენგან მიდის უნგრეთში. კიდევ რომელ ჯაზმენებს და ამის გარდა კონცერტებს უნდა ველოდეთ? კი, ახლა 17 მაისს არის ბოლო სერიის ბოლო კონცერტი არის, ეს არის ტერენს ბლანშარდ, ეს არის მუსიკოსი, მესაყვირე, რამოდენიმე სამი დღის წინ ეს არის ჯაზის ჟურნალისტების ასოციაცია ესეთი და ყოველწლიურად ისინი ესეთ დებენ გამოკითხებს, აკეთებენ და თვითონ შეაფასეს ეს ტერენს ბლანშარდი წლის საუკეთესო მესაყვირე, Trumpeter of the Year. და ეს ადამიანი ჩამოვიდა, ამასაც 5 გრემი აქვს, მაგრამ 50 ფილმამდე აქვს გაფორმებული, ძალიან დიდ რეჟისორებთან ერთად მუშაობს და ერთ-ერთი წამყვანი მუსიკოსია საერთოდ, აგრეთვე არის ჰენრი მანჩინის უნივერსიტეტის პროექტორი, ტელონიუს მონკის უნივერსიტეტის სახელობის უნივერსიტეტის მუსიკალური დირექტორი, ძალიან დიდი ფიგურაა და ესეც კვინტეტით მუშაობს. ეს არის 17 მაისი და აი ამ კონცერტის ბილეთების უკვე წინასწარ ძალიან ბევრი ბილეთები არის გაყიდული უკვე და ამიტომ ძალიან კაი სიტუაციაა, იმიტომ ის სვენელი მოდის, ვისაც მართლაც ძალიან უყვარს მუსიკა და ჯაზი და აინტერესებს ახალი, იმიტომ ეს მაგალითად სვენელი რომელიც ვიქტორ ბუტენი უფრო ფანკისკენ იქნება და ესეთი შერეული ნაზავი არის როკის, ფანკის და ჯაზის ნაზავი იქნება, ხოლო ტერენს ბლანშარდის მუსიკა სუბსუბთად ვინდათ ესე ტრადიციული ჯაზი იქნება, ბიბოპი და ჰარდბოპი და ძალიან საინტერესო ესეთი ჯგუფი მოყავს, ხუთკაციანი და ამის გამოტოება მე მგონი არ შეიძლება და ამიტომ აი ესეთ სახელებს უფრო ვისკავთ ჯაზ სერიაზე, რომელიც ნაკლებად არის ცნობილი ჩვენი სვენელისთვის, მაგრამ ჯაზ ფესტივალებზე ყოველთვის რამოდენიმე ესეთ სახელი მოყავს, ვიზეც ხალხი მოდის სახელის გამო, იმიტომ რომ იქ უფრო საშუალება არის, ბევრი ხალხი დაეტიოს და ამიტომ უფრო ესეთი სახელები მოყავს ხოლმე რაღაც ჩვენთვის ცნობილი. ხო, რეალურად ალბათ გამორიცხულია, რომ არ იყოს ძალიან ბევრი დამსწრე ადამიანი და მსმენელი, იმიტომ რომ აღნიშნეთ თქვენც, რომ ნიუ-იორკში, ვთქვათ, მილანში შესაძლებელია მხოლოდ ესეთი შესაძლებლობა მოქცეს, რომ კლუბურ სივრცეში მოხდეს ამ მუსიკის, ამას აფასებს ალბათ მსმენელი შესაბამისად. თან ხა მე-4 თუ მე-5 წელი ეს სერია მიდის და იმდენად მაყოფილები გამოდიან ყველა სერიიდან, არ მახსოვს ესეთი კონცერტი სადაც გამოვიდნენ და რაღაც არ მოწონებოდა და იმდენად ეს მუხტი დიდხანს მიყვებათ ადამიანებს, რომ მაგალითად ზოგი რეკა სიკ მესიჯებს გიგზავნენ რაღაც თვეში ერთხელ ძალიან ცოტა ადგემ გავახშინო და არი ამაზე ფიქრი? კი, არა, ფიქრი, ნუ გააჩენი ახლა და როგორ ყოველ დღე ახლა ყოველ შეიძლება კვირაში ერთხელაც გაკეთდეს. თუ იქნება შესაბამისი მოთხოვნა. მოთხოვნაც არის, მაგრამ აი უკვე შესაძლებელია ფინანსური პრობლემები თუ არ ექნება ჩვენ სმენელს, იმიტომ ჩვენ კი შეგვიძლია, მაგრამ უფრთხილდებით მაინც. ბატონ კახა, ასევე თბილისს ეწვევა ტერენს ბლანშარდი, რომელიც ამ მუსიკოსებს ვისაუბროთ. კი, ტერენს ბლანშარდზე მოგახსენეთ სწორედ ამ მუსიკოსზე მესაყვე, რომელიც 17 მაისს იქნება ეს. აა, ხო, ეს ბოლო წერტილი და შემდეგ უკვე გადავალთ ბათუმის ჯაზ ფესტივალის პრომოუშენზე, ასე ვთქვათ, იქ უკვე რამოდენიმე რაღაც ადრესში უკვე გადაწყდება საბოლოო ლაინაპი, რომელიც თქვენ ტელევიზიაში ალბათ პირველი გაჟღერდება და მინდა ვისარგებლო მომენტით აქ ტიბისისთან ერთად წელს უკვე ძალიან სერიოზულად გვერდში ამოგვიდგა საქართველოს კულტურის სამინისტრო, ჩვენ ბედნიერები ვართ, ერთ წელი პაუზა ქონდა და ხო, ერთ წელი პაუზა. კი, მაგრამ ეხლა ძალიან ესეთ ხარში დაუდგებიან ამ თბილისისა და ბათუმის ჯაზ ფესტივალს, ისთვისაც მინდა ძალიან დიდი მადლობა მოუხადო და ერთობლივად ძალიან ხარისხიანს და უფრო დიდს და მასშტაბურს ფესტივალი იქნება წელს და უფრო ბათუმში უფრო გასართობი, იმიტომ რომ ისეთი შემადგენლობა იქნება, რომ ხალხი სიამოვნების გამო დავღალოთ. თან სხვა განწყობაა მაინც, როცა ზღვის პირას ხარ, უკვე ზაფხულია და მოწმედეს კარგი მუსიკა. ოჯახურ გემოვნებაზე გათვლილი, ასე ვთქვათ, დიდებსაც რომ მოეწოთ პატარებსაც და ესეთი დიდი ფიესტა იქნება ბათუმში, დარწმუნებული ვარ და მანამდე კიდე ფილარმონიაში საკონცერტო დარბაზში პატრიცია კასის კონცერტი იქნება და ამიტომ
Ჩვენ მომაყურებელმა უკვე ნახა სიუჟეტი. სანამ ზაფხული მოვა და ბათუმში გადაინაცვლებს ყველა ჯაზის მოყვარული დარწმუნებული ვარ, მანამდე კიდევ ერთი შეკითხვა გვაქვს უშუალოდ ამ კონცერტთან დაკავშირებით. აღნიშნავენ, რომ ვიქტორ ვუთენი არის ის მუსიკოსი, რომელიც განსაკუთრებულ კონტაქტს ამყარებს მსმენელთან, რომელიც მისულია დარბაზში. აი, რაში გამოიხატება მისი ეს გენიალურობა და საინტერესო თვითონ რა ემოციით დატოვა შარშან ბათუმი? Ძალიან კაი ემოციით, ძალიან დამეგობრდით, თვითონ თავის Facebook-ზეც პირველ თბილისაში არებს, რომ ერთ კვირაში მე უკვე საქართველოში ჩავალთ, ნახავთ მის Facebook-ს, რაღაც ძალიან დიდ აქცენტს უკეთებს, სხვადასხვა ქალაქებს იმდენად არ აშიარებს, როგორც თბილისს და ამიტომ ძალიან რთული გადმოფრენები უწევს, იმიტომ რომ წარმოდგენთ დასავლეთ ევროპიდან ერთადერთი კონცერტი არის კავკასიაში და ამიტომ რაღაც 6-7 საათი აქ ჭირდება, ამიტომ ისე დაგეგმა, ისე დავგეგმეთ ერთობლივად მან მის მენეჯერმა ჩვენ, რომ თქვა ამ კონცერტამდე კიდე ერთი დღე თავისუფალი ქონდა კონცერტის მერე კიდე ერთი და ამიტომ სამ დღეს კარგავს ერთი კონცერტის გამო, რომელიც არ მუსიკოსებს არ აწყობთ ხოლმე, იმიტომ რომ ევროპაში ჩადიან, ყოველ დღე კონცერტები აქვთ მათ სხვადასხვა ქალაქებში და რაღაც საათ ნახევარში უკვე სხვა ქალაქში ხვდებიან და აქ თბილისში გადმოფრენა ყოველთვის პრობლემა იყო, მაგრამ თუ ძალიან უნდა მუსიკოსს, ამიტომ ეს რაღაცები ხდება ხოლმე, იმიტომ ამდონის მუსიკოსებს ახლა ახსენდება და რაღაც იგივე ბათუმამდე ხო სადაც 6-5-6 წელი ვიქტორ ვუტენზე მუშაობდი და დაგვეთანხმებინა რომ ჩამოწოდებოდა ეხა რაღაც ჩოვლები ამბავია და მაგრამ ისე რა ხდება ყოველს როდეს ჩამოდიან ეს მუსიკოსები იგივე მარკუს მილერზეც იგივე თემა ჰქონდა ელჯეროზე თქვა ამ დიდვასო თავიდან ვეხვეწებოდით არ წარმოგვედგინა რომ ოკეი გეტყოდა და რაღაც დათანხმდებოდა და ამ დროს უკვე რაღაც მეორეჯერ უკვე თავის ინიციატივით მოდიან ხოლმე მაგრამ შემდეგ ყოველთვის ეს მუსიკოსები ახსენებენ იმას რომ ქართული მსმენელი ყოველთვის რაღაც განსაკუთრებულია და ყოველთვის ასე ემოციურია და ეს ძალიან იმიტომ რომ ხარისხთან კარგად ვართ მოკლედ ეგ პირდაპირ ატყობენ ერთ პირველივე ნოტიდან და ეგრევე იხსნება მთელი მსმენელის და თვითონ ხა ვუტენს ძალიან გახსნილი პიროვნებაა და უფრო თან ისე რაღაც გეგონება ტელეპატები არის იმიტომ რაღაც ეგრევე გზნობენ რა მოწონდა როგორ და უბრალოდ აი ერგებიან ასე თანის ფუფუნება რასაც ეს მუსიკოსები წარმოადგენენ ნუ ტექნიკა აქვთ გასაგიჟებელი იმიტომ რომ წარმოიდეთ 5-კაციან ბენდიდან 3 ძმა არიან და 3 არიან ვირტუოზები გიტარისტი არის კლავიშიან ინსტრუმენტებზე უტენები არიან სულ და თავიდან როგორც ჯექსონები ასეთ 5 ძმა იყო და უტენ ბრაზერს ესეც ალბათ ამ წარმოდებას ეს ყველაზე პატარა ძმა იყო და ამათ მასწავლეს და ეს იყო უტენ ბრაზერს ესე დიდი ჯგუფი იყო ადრე და ეხა 3-ნი ჩამოდიან ბოლოსკენ გავიგეთ ყველაზე საინტერესო ფაქტიორად ძალიან დიდი მადლობა თქვენ რომ იყავით ჩვენი გადაცემის მომარი წარმატებებს გისურვებთ კიდე უფრო ძალიან გახარებულები არიან ალბათ ის მაყურებლები რომლებსაც უკვე აქვთ ბილეთები 27 აპრილს ძალიან ცოტა დრო დაგჭირდათ ვისაც გსურთ რომ დაესწროთ ამ სერიას და ამ კონცერტს კონკრეტულად ჩვენ კი რეკლამაზე უნდა გავიდეთ რეკლამის შემდეგ რა თქმა უნდა დაბრუნდებით გასამართებით ასე რომ დარეკეთ ნომერზე 2 55 84 დროებით